სახელმწიფო დროშის დღე 2012 წლიდან აღინიშნება საქართველოში. ჩვენ შარშენ შევუერთდით ჰერალდიკის სახელმწიფო სამსახურის ინიციატივას, რომლის ინიციატივაც იყო, რომ სხვადასხვა უწყებებიდან, ასევე ადამიანებს სახლებიდან აღემართათ და გადმოეფინათ სახელმწიფო დროშები. წელსაც ჩვენ არ დავარღოთ ტრადიციას და შევუერთდებით ამ ძალიან მნიშვნელოვან კამპანიას და საკრებულოს ისტორიული აივნებიდან გადმოუფენთ სახელმწიფო დროშებს. დედაქალაქის საკრებულოს უერთდება ეროვნული დროშის დღეს და ჩვენც გამოვფენთ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, როგორც ინსტიტუციები დანარჩენი, ასევე საკრებულოც შევერთდება და ჩვენს, ასე ვთქვათ, შენობას დაამშვენებს ეროვნული დროშაც. ეს არის და ეს და გილოცავ თითოეულ თქვენთაგანს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვახსოვდეს, რომ ხუთჯვრიანი დროშა არის მემატიანე. ეს არის სიმბოლო სიყვარულის, სიმშვიდის, მშვიდობის ქვეყანაზე და ჩვენს მომავალ წელს და მიმდინარე წელს მინდა ჩვენს ქვეყანას უსურვო მშვიდობა. როგორც უკვე გითხარით, საქმე